კანონის ენა ზოგჯერ რთულია. ჩვენ ადიხსნით მოკლედ და გასაგებად. ყოველ სამუშაო დღეს იუსტიციის სასწავლო ცენტრი და რადიო იმედი წარმოგიდგენთ ერთობლივ რუბრიკას კანონი მარტივად. თია პერტაიასთან ერთად. იცოდეთ, დაიცავით, დაიყავით დაცული. გამარჯობა. ეს რადიო იმედია და რუბრიკის თემაა ის, თუ როგორი სახეშვებულება ეკუთვნის ორსულს და ახალშობილი ბავშვის მშობლებს. ამ თემაზე შრომის კოდექსში დეტალურადაა გაწერილი, თუმცა მე მოკლედ და მარტივად მოგიყვებით. დასაქმებულს ორსულებისა და მშობიარობის გამო შეუძლია ისარგებლოს ანაზღაურებადი შვებულებით, რომელიც 126 კალენდარულ დღეს მოიცავს. გარდა ამისა, დასაქმებულს უფლება აქვს გამოიყენოს შვებულება ბავშვის მოვლის გამო. ესაა 604 დღე, საიდანაც 57 დღე ანაზღაურებადია. საყურადღებოა, რომ შვებულების ხანგრძლივობა იზრდება შობიარობის გართულების ან ტყუპის შობის შემთხვევაში. კიდევ ერთი საინტერესო დეტალი. ორსულობისა და მშობიარობის გამო შვებულების უფლება ბავშვის დედის ექსკლუზიური უფლებაა, თუმცა იმ შემთხვევაში, თუ ბავშვის დედა გამოიყენებს მისი კუთვნილი 126 დღიანი შვებულებიდან ნაწილს, მაგალითად 10 დღეს, მაშინ ბავშვის მამას უფლება აქვს გამოიყენოს დარჩენილი 26 დღე. რაც შეეხება მხოლოდ ბავშვის მოვლის გამოშვებულებას, ის როგორც უკვე იცით, 604 დღეს მოიცავს, თუმცა შესაძლოა არ იცოდეთ, რომ მისი გამოყენება ორივე მშობელს შეუძლია. ორსულობისა და მშობიარობის გამო, ბავშვის მოვლის გამო, ახალშობილის შვილად აყვანის გამოშვებულებები ანაზღაურდება ერთჯერადად სახელმწიფო ბიუჯეტიდან. თანხის მისაღებად შესაბამისი დოკუმენტებით პირმა უნდა მიმართოს სოციალური მომსახურების სააგენტოს. ამასთან უნდა იცოდეთ, რომ დამსაქმებელი და დასაქმებული შეიძლება შეთანხმდნენ ამ ტიპის შვებულებების დამატებით ანაზღაურებაზეც. მოკლედ, იცოდეთ და იყავით დაცული. კანონის გამარტივებაში დაგვეხმარა იუსტიციის სასწავლო ცენტრის ტრენერი ნინო დანელია. დროებით. კანონის ენა ზოგჯერ რთულია. ჩვენ ადიხსნით მოკლედ და გასაგებად. ყოველ სამუშაო დღეს იუსტიციის სასწავლო ცენტრი და რადიო იმედი წარმოგიდგენთ ერთობლივ რუბრიკას კანონი მარტივად. თია პერტაიასთან ერთად. იცოდეთ, დაიცავით, დაიყავით დაცული.